ბატონო მიხეილ, ორი სიტყვით თუ შეიძლება. დღეს ვიყოფებით უძლიერესი, ესე ვთქვათ, ბურჯის, საქართველოს კარიბჭის, საქართველოს სიძლიერის ქალაქში, ციხე-გორ ქალაქში, სადაც ყოველთვის წყდებოდა მნიშვნელოვანი საკითხები, სადაც ამ რეგიონში წყდებოდა ქართლის ბედი, ქართლის ბედიღბალი, ქარტეხილების მიუხედავად, რაც საქართველოს ისტორიამ გაიარა. და დღეს ჩვენ მიუხედავად ბედობის დღესასწაულისა და საახალწლო დღესასწაულებისა უამრავი ხალხი შემოგვეგება. ეს იმის ნიშანია, რომ ისევ და ისევ მთელი საქართველო ერთსულოვანია. მთელი საქართველო ერთხმად გამოხატავს ქართველი ხალხის ნებას და ეს ნება 4 იანვარს განხორციელდება და საქართველო განთავისუფლდება ტირანისგან და უზურპატორისგან, რომელსაც არავისი არ ესმის და მიაჩნია თავის საკუთრებად ჩვენი სამშობლო. ამას არ დაუშვებს ქართველი ხალხი და თავის ნებას განახორციელებს და წერტილს დაусმოს მის მსგავსებას. დიდი მადლობა. მშვიდობა თქვენ და ჩამოვედით გორში. გვინდა რომ ხელმოწერები ისევ გრძელდება და გვინდა რომ მილიონზე მეტი ხალხი აწერდეს ხელს ამ ჩვენ გამოსვლას, რომ პრეზიდენტი გადადგეს. სხვა გზა არ არის. ეს ჩვენ არ გაგვახარებს. იმიტომ რომ მას აქ ჩაფიქრებული სხვა რაღაცები არ გკირდება რა, რჩება ხუთში თავდება მისი პრეზიდენტი. წადი ძმო, წადი. Ძვირფასო ბატონებო და ქალბატონებო. უაღრესად დიდი პატივისცემით, უაღრესად დიდი სიყვარულით მოგესალმებით და მოგილოცავთ შობა ახალწელს, დღევანდელ დღესასწაულს, ბედობა ყოფილიყოს ქვეყანაში. მივესალმები გორელებს, ერთიანობის, ქართველებს, სიძლიერის და ძალიან ყოფილი ვარ მათი ენთუზიაზმით, მათი ერთსულოვნებით. ისინი სულ ვისაც ჩვენ დღეს ველაპარაკეთ 4 იანვარს მოდიან პირველ საათზეავლაბარში, რათა ერთხელ და სამუდამოდ მოსთხოვონ ტირანს და უზურპატორ სააკაშვილს კონსტიტუციის ნორმების დაცვა. 5 წლის ვადა გავიდა პრეზიდენტის უბლებამოსილება ამოწურულია. ამიტომ მიხეილ სააკაშვილი ყოველგვარი კანონის ფარგლებს გაცდება, თუ კი იგი 21 იანვარს თავის თავს კვლავ პრეზიდენტის რანგში წარმოიდგენს. გაცნობოთ ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია. ახლა იმდენად უკვე ყველასთვის ცნობილია ეს ჩვენი შემართება, ჩვენი დასახელება, ჩვენი ხასიათი, ჩვენი დამოკიდებულება, რომ აღარ გავმეორდები და აღარ დავიწყებ ეს იგივე საუბარს. მე ნებას მივცემ ჩემ თავს და გაგაცნობთ იმ მაქვს საშუალება ყველას მიულოცო შობა ახალი წელი ძალიან ბედნიერი ვარ რომ ამას ვაკეთებ გორიდან ყველა მოვაზრული ადამიანი საქართველოში დიდი იმედით შეხვდა 2013 წელს ეს იმედი მოიტანა 1 ოქტომბერმა მაგრამ ამ იმედს ყავს დღეს ჩასაფრებული რომელიც აანგრევს ეს არის პრეზიდენტი და ნაციონალური მოძრაობა დღეს ყველა მოვაზრული ადამიანისათვის უნდა იყოს მნიშვნელოვანი რომ ამ დიდ პროგრამას რომელიც შეადგინეს ქართველმა მეცნიერებმა უცხოელმა ძალიან საინტერესო ექსპერტებმა მოვაცილოს სწორედ ჩასაფრებული ვისაც არ უნდა რომ ეს პროგრამა ჩასრულდეს თუ ამას ვერ გავაკეთებთ ეს ნიშნავს რომ ჩვენ ძალიან მძიმე წელი გვექნება ჩვენი ამოცანაა რომ მოვაცილოთ პრეზიდენტი და ნაციონალური მოძრაობა ამ პროგრამას და გადავინაცვლოთ იმაზე რომ ბატონ ბიძინა ივანიშვილს უთხრათ აი ახლა უკვე ვიწყებთ თქვენი პროგრამის კონტროლს რაც დაპირდიხარ შეასრულეთ უკვე აღარ აყავს ჩასაფრებული აღარ აყავს ამ პროგრამას მტერი და ახლა შეასრულეთ თქვენი პროგრამა თუ ამას გავაკეთებთ საქართველოს მართლაც გავწყინდება თუ ამას არ გავაკეთებთ ჩვენთან მშვიდობა არ იქნება მე მაინც მგონია რომ ქართულ ხალხს გაცნობიერებული აქვს ეს და 4-ში პირველ საათზე შევიკრიბებით პრეზიდენტის სასახლესთანავლაბარში სადაც წარუდგენთ პრეზიდენტს და მივცემთ საშუალებას რომ 20 იანვრისათვის უკვე უნდა დასრულდეს მისი პრეზიდენტობა რადგან გადის 5 წელი და ამის შემდგომ საქართველოში სხვა ცხოვრება დაიწყება
საქართველოს მოქალაქეები თქვენ როგორც პრეზიდენტს აღარ გენდობათ, რადგანაც კარგად გვახსოვს თქვენი შემოქმედება ბოლო 9 წლის განმავლობაში. თქვენ ის პრეზიდენტი ხართ, რომელიც ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან ქართული კულტურის დასამარებას ცდილობდით და ყველა გამოჩენილი მოღვაწე ჩარეცხილებად გამოაცხადეთ. თქვენ ის პრეზიდენტი ხართ, რომელმაც განადგურებამდე მიიყვანა სამეცნიერო სფერო და დაანგრია განათლების სისტემა. თქვენ ის პრეზიდენტი ხართ, რომელიც ხმამაღლა აცხადებდა, რომ გასცა ადამიანების დახოცვის და განადგურების ბრძანება. თქვენი ბრძანებით, თქვენი სანაკებო პოლიტიკური პოლიცია პირდაპირ ქუჩაში არბევდა და ხვდდა ადამიანებს. თქვენ ვერ იტანდით განსხვავებულ აზრს და სხვადასხვა ბრალდებებით აპატიმრებდით უდანაშაულო პოლიტიკურ ოპონენტებს. თქვენი მოხელეები საპყრობილეში ფაშისტური მეთოდებით აწამებდნენ მსჯავრდებულებს. თქვენ შექმნილი ცისხლიანი რეჟიმი და 2007 წლის 7 ნოემბერს სისხლში ჩაახშეთ ქართული ხალხის პროტესტი. თქვენ გინდოდათ გაგესამართლებინათ ქართული ხალხი. თქვენი ინიციატივა იყო ნულოვანი ტოლერანტობა და თქვენ გეკუთვნით ფრაზა ყველანი ციხეში. თქვენი მოხელეები თქვენი ბრძანებით ქმნიდნენ მოგონილ მიზანსცენებს და სამშობლოს მოღალატეებად აცხადებდნენ ყველას, ვინც თქვენ ნებას სულს არ ემორჩილებოდა. თქვენ შეიწირეთ დიდი ქართველი მოღვაწეები, მათ შორის გურამ შარაძე. საეჭვო მდგომარეობაში დაიღუპა ზურაბ ჟვანია და არ გამოიძიეთ მისი მკვლელობა. თქვენი მინისტრთა კაბინეტი დაკომპლექტებული იყო კრიმინალებით. თქვენი მმართველობის პერიოდში იდევნებოდა თავისუფალი პრესა. თქვენი ბრძანებით დაარბიეს და დახურეს ტელეკომპანიები, რადიოები, გაზეთები, ხოლო დანარჩენი დაიქონდებარეთ პირადად. თქვენი წინდაუხედავი ნაბიჯების გამო დავკარგეთ ახალგორის რაიონი და კოდორის ხეობა. თქვენს არაკომპეტენტურობას და სიმხდალეს შეეწირა 2008 წლის ომში ქართული მეომრების სიცოცხლე. თქვენს არაადამიანურ რეპრესიებს გაექცა და ქვეყნიდან გავიდა მაღალი ინტელექტისა და კვალიფიკაციის მქონე 1 მილიონზე მეტი საქართველოს მოქალაქე, რომელიც უცხოეთში ლუკმაპურის საშონელად გადაიხვეწა. თქვენი უგუნური მმართველობით მოსპეთ სოფლის მეურნეობა და დააცარიელეთ ასობით ქართული სოფელი. თქვენი ბრძანებით დაარბიეს 26 მაისის საპროტესტო აქცია და დახოცილი ადამიანების შენობის სახურავებზე შეხარეს. თქვენ შეიწყალეთ უდანაშაულო ადამიანების სისხლის მსმელი მკვლელები, რამე თუ ისინი თქვენ დავალებებს ასრულებდნენ. თქვენი მმართველობის პერიოდში უმსგავსო გაყალბებებით და ხალხის ტერორით ტარდებოდა ყველა არჩევნები. რამდენი რამე ჩამოვთვალეთ. სწორედ ამიტომ ჩვენ გაერთიანება ერთსულოვნება 100,000-ობით ხელმომწერი სახელით უცხადებთ მიხეილ სააკაშვილის უნდობლობას და უყენებთ ულტიმატუმს. ეყოს გონიერება და გადადგეს. დღევანდელი ჩვენი აქციაც არის ამის სასიგნალო აქცია, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით იქნეს შეკრებილი ეს ხელმოწერები და რაც შეიძლება მეტი ხალხის ნება გაჟღერდეს 4 იანვარს. ჩემო ბატონებო და ქალბატონებო, ძალიან დიდი მადლობის მოხდით და დიდი სიყვარულით გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულებს და გისურვებთ, რომ ეს დღე და ეს წელიწადი ყოფილიყოს ჩვენი ქვეყნის გამთლიანების, გაერთიანების, ყველას გახარების და საქართველოს კეთილდღეობის წელი და დასაწყისი. თქვენი სახელით და თქვენი შემართებით, მთელი საქართველოს სახელით ჩვენ 4 იანვარს დავუსვამთ წერტილს უმსგავსებას. მე ბატონ თემოშაშიაშვილს ვთხოვ, თუ შეიძლება ორი სიტყვით. დიდი მადლობა თქვენ საერთო განწყობა მოისმინეთ. გორელებისათვის, ყველა მოაზროვნე ქართველისათვის მარტო იმიტომ არის სააკაშვილის გადადგომა აუცილებელი, რაც მან გორში გააკეთა, როცა ჯარს გამხნევება ჭირდებოდა და ქართველ ხალხს ჭირდებოდა კაცი, რომელიც იტყოდა, რომ დავდგეთ, მაგრამ ფეხზე კი ვერ დადგა, დაწვა მიწაზე ფორთხავდა და ნაცვლად იმისა, რომ ხალხისთვის ეჩვენებინა გმირობის მაგალითი, საკუთარ სიცოცხლეზე იფიქრა. არც ერთი მეფე ფეხს დაწოლილი არ მომკვდარა და ქართველ კაცს დაწოლილი მეფე არ უნახავს. ეს ნახეთ გორში. გორში, რომელიც სადაც იდგა ერთი ძეგლი, რომელმაც საოცარი რამ მოუტანა კაცობრიობას, ის ძეგლი წააქციეს. ქუთაისში სადღაც ამხედრებული ბიჭი იდგა, ესე იგი მართლაც ჩვენი ისტორიის სამსახველი სურათი იყო ცხენზე შემჯდარი, ის ვერ აიტანა და წააქციეს.
დავით აღმაშენებლის მეფე თბილისის ცენტრიდან გაიტანეს, ქუთაისის ცენტრიდან გაიტანეს და ველოსიპედები შემოიტანეს და კვერცხები რაღაც დადგეს ქალაქის ცენტრში დავით აღმაშენებლის ძეგლის ადგილზე. თქვენ ხედავთ რომ ველოსიპედია. მე არ ამგონია რომ მოაზროვნე ადამიანისათვის მიხეილ სააკაშვილი აქამდეც პრეზიდენტი იყო, მაგრამ საქართველოს კონსტიტუცია ამბობს, რომ პრეზიდენტი აირჩევა 5 წლის ვადით. 5 წელი სრულდება არჩევნებიდან 5 იანვარს, ხოლო 20 იანვარს მისი ინაუგურაციიდან. აქ ითქვა და ვადასტურებთ, ეს არის საერთო განწყობა, რომ 4 იანვარს ჩვენ პირველ საათზე წარუდგენთ პრეზიდენტს მის რეზიდენციასთან ჩვენი განწყობის გამომხატველ ულტიმატუმს. ეს არ არის ერთი კაცის ან ერთი ჯგუფის გამომხატველი ულტიმატუმი. ამაზე 1 მილიონი ადამიანი ალბათ იმ დროისათვის ხელმომწერი ეყოლება უკვე 650,000 კაცი აწევს ხელს. ჩვენ წარვადგენთ ამ ულტიმატუმს და ვეთქვით რომ 20 იანვრიდან თქვენი პრეზიდენტობა მთავრდება. მე არ მეპარება რომ თუ ის გადადგება 20 იანვრამდე ძალიან ღირსეულობის გადადგამს, თუ არ გადადგება 20 იანვრიდან ჩვენ დავიწყებთ კანონის ფარგლებში ისეთ აქციებს, რომ საქართველოს ყავდეს, ნამდვილი